ჟურნალისტი ვარ, ნებისმიერ ადამიანთან დავჯდები დებატ. საინფორმაციო ვარ რამე თუ? არა, უბრალოდ მაინტერესებს რომ რატომ არ შემიძლია მაგალითად გადავიღო თავისუფალი მედია ვარ ჩემთვის. მინდა რომ გადავიღო უბრალოდ მოყვარულად, რატომ არ შემიძლია? მითხარი ახლა? არა, ვინ გითხრათ რომ არ შეგიძლია? აი იმ კაცმა მითხრა რომ არ შეგიძლია. აი ოცნებით ნაიკაცვია. მე არ ვიცი თქვენ ხომ და მე ოცნებასთან რა შუაში ვარ მე. არა. მე ჟურნალისტი ვარ, ხო და ვეკითხები აი იმ ადამიანს რომ რატომ არ შემიძლია? მე მაგალითად გადავიღო აი უბრალოდ მაინტერესებს საჯაროდ რატომ არ შემიძლია? არა, რატომ არ შემიძლია? გადაიღეთ. უნდა თქვათ ვინ ბრძანდა. არა, მაინტერესებს უბრალოდ. არა, ხო არ რაღაც საერთოდ უბრალოდ თავისუფალად ჩვენი დამოუკიდებელი მედია ვარ ჩვენ გვაინტერესებს. დამოუკიდებელი რა? დამოუკიდებელი ვარ ჩვენ, მოყვარული მედია. მოყვარული მედია არ არსებობს ამ ქვეყანაში. თავისუფალი მედია ვარ ჩვენ გვაინტერესებს. რეგისტრირებული ხარ? თავისუფალი მედია. ყველაფერი ვარ და რომ არ ვიყოთ ასე. საბუთი რო გვაჩვენოთ. აი მაგალითად ესეთ საბუთები არ გვაქვს ასე. ჩვენ ვართ უბრალოდ თავისუფალი გვინდა რომ გავაკეთოთ სიუჟეტები ჩვენთვის. თუ რამე კარგი ინფორმაცია იქნება მოვაწვდით თქვენს, ან რომელიმე ტელევიზიას. ანუ სამოყვარულოდ იგებ? სამოყვარულო ჩვენთვის იქნება. თუ რამე კარგი იქნება, აი მივაწვდით იმას ინფორმაციას, არ აქვს მნიშვნელობა რომელიმე ტელევიზიას. მაგრამ არ მაქვს უფლებაო აი თქვენ არ გაქვთ, ჰა? შესაძლებელია რა თქმა უნდა, კარგი იყოს რა თქმა უნდა. არა, სამიწერო საქმიანას ეწევით, ხო, ესე იგი? ჩემთვის კი საოჯახო ჩემ უნდა დარეგისტრირეთ თუ სამიწერო კანონს ყველაფერი არის. კანონს მე თუ ვარ აუცილებლად იქნება შესაბამისი ჩვენ ინფორმაციას. არ ვიპარავ ჩვენ უბრალოდ არარეგისტრირებული თუ ხართ და სამიწარმოო საქმიანობას ეწევით, ესე იგი კანონდარღვევაა ესე თუ არარეგისტრირებული იქნებით და კანონსადმობთ თავისთავად არიან მაგის საავტორო უფლებებს. ყველაფერი არის გაკეთებული ჩვენთვის რაც გავაკეთეთ. საავტორო უფლებებს. თუ გვაქვს საავტორო უფლებების თუ გვაქვს ხო უნდა გადაამოწმოთ თქვენ. სამიწარმოო საქმიანობას. ხო და გადაამოწმოთ საბუთები არის ყველაფერი დადებული ეს მე არ არ უნდა გქონდეთ. ხო, არ არის მთავარი ახლა მე ამ წუთში დღეს მექნებოდა თუ არა, უბრალოდ აგერ ვიყავ და წამოვიდა გადავიღეთ და არ შეგიძლიაო ეს არ მithქარ, უბრალოდ მითხარი კამერით რომ თქვენ არ უნდა გადაიღოთ, არ შეგიძლიათ. პირველად ვიყავი და არ ვიცოდი უცებ თუ ასე მოხდებოდა, იმიტომ წამოვიცვა, საბუთი იქნებოდა ყველაფერი, ასე არ არის ყველაფერი. სამოყვარულო არაფერი არ ხდება ჩვეულებრივ. არაჩვეულებრივი ხდება ყველაფერი. გაქვთ გვითხარით, თუ ინტერესი არის უბრალოდ რომ მოხდეს აი ეს გადავიღოთ ჩვენ ინტერესი და ახლა ვინმე ამიგზავნოს ან შენ ჩემო რომ ეს ასე არ არის, ხო? ჩვენ არ კანონი გძალავს, კანონი. ჩვენ არ კანონი არ გძალავს, როცა მე ვარ დარეგისტრირებული. როცა სამიწარმოო საქმიანობას ეწევი რეგისტრაციის გარეშე, ეს არის კანონდარღვევა. ხო, მაგრამ ეს არის ჩემთვის, ჩემი ოჯახური ინტერესი, აი ჩემი ქვეყნის ოჯახური ინტერესი ხო, წეღან თქვენ თქვით რომ ამას შეიძლება გავყიდო და შესაძლებელია რა თქმა უნდა, მაგრამ მე ყველაფერი დამოუკიდებლად იმას გავიარე ყველა რეგისტრაცია, ყველა ინსტანცია, უბრალოდ ისე მოხდა რომ დღეს არ არის, მაგრამ ხვალ იქნება თუ ზე იქნება, ყოველთვის გამოჩნდება ჩემი ყველაფერი ვინ ვარ და რა ვარ. მობრძანდით და იმდენი გადაიღეთ, რომ რა გაინტერესებთ? მეტი ინფორმაცია. სპეციალურად არის. არა, უბრალოდ მიღეთ აი ჩაგაშლემ. მე არ მგონია რომ უშლიდე, უბრალოდ ასე კატეგორიულად დაკრძალვა არა, უბრალოდ მაინტერესებდა და სახელწოდება თუ რამე საინფორმაციოდან იყავი. არა. ხო, აი ამას ვაკეთებდი. დაშლილი შეიძლება მხოლოდ კანონმა დავიშალოთ, ხო? რა თქმა უნდა, კანონმა უნდა დამიშალოთ თუ არასწორს გავაკეთებ მე. კი ბატონო. ვი გამოგაგზანა ხალხს რატომ არ მე ვინმე არა ჩემით მოყვარულად ვიღებ და მოდი. რაზე აბდი იქ ტყეში გადაიღე მაშინ. აცო ეს მაინტერესებს. არაფერი არ გაინტერესებს შენ კაცო. ცუდი გამოდი შეიძლება კარგი გამოდი. აქ ლაპარაკი თუ არის არჩევნებზე, ჩვენ ერთმანეთს ხელი არ უნდა შევუშალოთ, პირიქით ხალხს უნდა მივცეთ ჩვენ არჩევანის საშუალება, ჩვენ უნდა მოусმინოთ ერთმანეთს და როცა ფაქტი, ესე იგი, ფაქტი, რომელიც ფაქტებით, რომლითაც ჩვენ ვილაპარაკებთ, ამას შეაფასებს ხალხი. პატრიოტები არიან ყველგან. მთავრობაშიც, პოლიციაშიც, უშიშროებაშიც, ჯარშიც. და ნუ რა ვიცი, ნუ გონია რომ ეს ხალხი ეკუთვნის ერთ პიროვნებას სააკაშვილს. არავის არ გონია. ამიტომაც გეუბნებით რომ მე ვიცი, არავინ არა, თქვენ არ გაკადრებთ არავითარი პროვოკაცია არ გელაპარაკებით, მე პირიქით ვლაპარაკობ. მე ვაცხადებ ერთ რაღაცას. რამდენსაც შეუძლია მეტი წამობრძანდეს, ვისაუბროთ, ვიკამათოთ, მაგრამ საქმე გაკეთდეს, იმიტომ რომ ქვეყანა ეს ქვეყანა არის ყველასი და პირიქით კაცი რომელიც მოუწოდებს იმისაკენ, აი მე მინდა ყველამ გაიგონოს, რომ ეს ხალხი არის ჩემი, ვინც მე ხმას მომცემს, ეს ჩემი ხალხია, მეორეები არიან შავი ხალხი, ბნელი ძალა მოდის, შუა საუკუნეებში უნდა დაგვაბრუნონ, ესენი არიან ჩარეცხილები, მუმიები. ჩვენ ასე არ მოუწოდებთ ხალხს. ჩვენ ვეუბნებით, მე პირადად როცა დეპუტატი გავხდები და ამაში ეჭვიც არ მეპარება, მოვალ აქა და ვინც ხმა მომცა, ვინც ხმა არ მომცა, იმ ხალხს შევარიგებ და ვეტყვი, რომ ჩვენ ვართ ერთი ხალხი, ჩვენ ვართ ერთი სოფლელები, ყველა უნდა ვიყოთ ერთად და ერის გახლეჩა არ შეიძლება.